მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხდეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები. Აგრეთვე ტაროს არხის გამოწერის შემთხვევაში თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ პირდაპირ ჩართვაში მიიღოთ მონაწილეობა და დასვათ შეკითხვა. Თქვენ წინაშია ოშოძენ ტარო, როგორც ხვდებით. Თქვენთვის დღეს გაიშლება ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე. Რა გზაზე დგახართ და რა სითხოვთ, უბრალოდ რა სითხოვს სამყარო თქვენგან? Რა გზაზე დგახართ და რა სითხოვს სამყარო თქვენგან? Აქ კარგი იქნებოდა ჩამემატებინა. Არა მარტო სამყარო რა სითხოვს, არამედ თქვენც რა სითხოვთ. თქვენც რა სითხოვთ, მოდით ჩავამატოთ. Რა სითხოვთ სამყაროსგან თქვენ? Რა სითხოვთ სამყაროსგან თქვენ და პირიქით? Რა სითხოვთ სამყარო თქვენგან? აი ასე. Თქვენ წინაშია ოშოძენ ტარო. Video actualuri იქნება ყოველთვის, როცა ნახველი ნახავს მას. Ეს იქნება ერთ კვირაში, ერთ თვეში, ერთ წელიწადში, თუ როცა ნახავს, მაშინ იქნება აქტუალური ეს ვიდეო თქვენთვის. Ესე იგი, ოშოძენ ტარო იშლება ასეთ თემაზე. Რა გზაზე დგახართ? Რა სითხოვთ სამყაროსგან და პირიქით? Რა სითხოვს სამყარო თქვენგან? Ოშოძენ ტარო გაიშლება წინასწარ შედგენილი სქემის მიხედვით. დამეთანხმებით ალბათ, რომ საინტერესო თემაა. Მართლაც, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და მე გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდება, რამდენადაც არის საჯარო და არა პერსონალური. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. Ai tundat igive schemis mihedvit. Ai lăsat interese pe scho, ai lăsat ragzit dadis, are cum acum pilipsesc gza, ai lăsat ragzit sit hov sam parodan, ai lăsat interese pe scho, ca să gebie, tu ai rasit hov sam parodan, magram sam paro rasit hov, tu ai gane schomaricit. Esegi. Ოშოძენ ტარო იშლება სქემის მიხედვით. პირველი. გზა, რომელზედაც დგახართ თქვენ. Ეხლა, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო? პირველი. მეორე. შეცდომების სიუხვე. როგორ ხედავს ამას ოშოძენ ტარო? თქვენ ცხოვრებაში შეცდომების სიუხვე, რამდენად არის ეს სიუხვე? Როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამას, შეცდომების სიუხვეს? Მესამე. ნებისყოფა. Როგორ ხედავს თქვენში ოშოძენ ტარო ნებისყოფას? Მეოთხე. რას მოგიტანთ იგივე შეცდომების განმეორება? Მეხუთე. სად არის თქვენი ხსნა? Და რაშია თქვენი ხსნა? Ამას რაში მდგომარეობს? Გამოსავალი, ანუ ხო? Გამოსავალი. Როგორ ხედავს ამ გამოსავალს ოშოძენ ტარო? Მეექვსე. Რას ითხოვს სამყარო თქვენგან? Რას ითხოვს სამყარო თქვენგან? Და პირიქით, რას ითხოვთ სამყაროსგან თქვენ? მეშვიდე. Meșvite. Da. Știți, amit, meșvite. Da, sam, da, rus hrceva. Razgir cel toșo zentaro.
რას გირჩევთ ოშო ძენ ტარო ოშო ძენ ტარო ტარო მერვე პრინციპში ტარო რასაც გირჩევთ ეს შეგიძლიათ ჩათვალოთ როგორც სამყაროსგან მესიჯი მერვე ესე იგი მერვე რას გირჩევთ ოშო ძენ ტარო Aba davițcot, pirveli. Pirveli, gza romelzedes gahart tkven. Gza romelzedes gahart. Rugur khedavs osho tsen daro amas, am gzas. Pirveli. Gza romelzedes gahart tkven. Rugur khedavs osho tsen daro ai am gzas. Vinc ekhla miqurebt tkven. Kide geunebit. Garantias ver vizlev ro qvelaze rezonirdeba. Vizedats rezonirdeba tkven tviton mixvdebit. Vi situatsiasanats upro akhlos ikneba. Tkven tviton mixvdebit. Tkven ar gakmaqopilebt es gza. Ukmaqopilo khart upro sorat. Ukmaqopilo khart im gzis ra gzitats dadikhart. Da fikrobt rom Da gazochet, iti tra, es problema gazochet, tkven rom, arga kma kopilept, ashkarat gznobt rom, es araris tkveni gza. Ashkarat gznobt rom, es tkveni, tkveni gza araris, es araris tkveni misia. Ra misiita tskhart mosuli dedamitsaze, samqaros mier. Meore, shetstomebis siukhve. Shetstomebis siukhve. Ak samqarodan tanadgoma gaqt tken. Da shetsomebis siukhve, ras cheekheba. Shetsomebis siukhve sakmaud gaqt. Ramdenatats tken. Patiosani adamiani khart, supta sulis adamiani khart. Ara ertkhel gadagidgamt zalyan miamituri nabiji. Zalyan. Zalyan, ai rogor cheileba rom ai am daundobel samqaroshi, ai am daundobel ყოველდღიურ ცხოვრებაში ადამიანმა გადადგას ნაბიჯები. Შეიძლება თქვენ გეგონათ რომ ის სწორი იყო, მაგრამ ვიღაცამ ისარგებლა ამ თქვენი ძალიან ისეთი ბავშვური წინ დაუხედავი ნაბიჯებით. Და ეს მომხდარა არა ერთხელ, თუმცა აქვე ჩანს სამყაროს თანადგომა. აქვე ჩანს. მესამე. მესამე. ნებისყოფა. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ნებისყოფას? Tkveni nebisqopa da morali. Tkveni nebisqopa da shinagani khma. Romelits qovultis karnakhobt. Amas chadikhart, magram tan grdznobt rom es ar aris tsori. Es ar aris tkveni. Tkven ar gekutnit es. Titkos sva mokmedebs tkvens magivrat. Khom gesvit. Titkos tkvenshi ari ori adamiani. Erti romelits schadis ragats gulupqilo. Bavshur shetsdomebs, kholo meori adamiani romelits karnakhobs, rom es ase ar unda gageketebina. Rom es aris shetsdoma, ro es ar aris sheni tskhovreba. Ai amas karnakhobt tken. Ai es tkveni meore, ai es arkani magas meutitebs. Meotkhe, ras mogitant igive shetsdomebis ganmeoreba. Ras mogitant igive shetsdomebis Gan me oreba. Nahot aba ras mogitant. Randomenataz tkven atsnobierebt ai am tkven shetsdomebs, kho? Sheidzleba chaitvalos rom ai shetsdomebi adamiani, ai esegi adamiani romelits aratsnobierebs ai shetsdomas da tulis rom ai shetsdoma morcha, ar aris shetsdoma morcha. Cheolibro chavidini mogdavi adamiani var da ai shetsdoma ar aris ambobs, kho? Magram tkven, romelic atsnobierebt am shetsdomas. Faktiurat uke sanakhevrot uke agar gamodis. Arts tsodva da agarts shetsdoma. Randomenataz tkven meoret agar chaidet igives shetsdomas gesmit. Tkven amas atsnobiert, tkven giqvart tkveni tavi da akve girchevt, rom
nu darcebit tsarsulshi, nu darcebit aiam shetsdomebis mogonebebshi. Ra shetsdomas dagishviat gaushvit tsarsulshi. Sheiqvarit sakutari tavi, sakutar tavs utkharit rom mekpatiob shen, mi agarasodis agar chaviden amas da vagzeleb chem tskhovrebas. Da nu gar chaident igive shetsdomas, khom gesmit. Da, თქვენ am შეცდომებზე, თქვენ რამდენადაც მაღალგანვითარებული ადამიანი ხართ, სულიერად მაღალგანვითარებული, თქვენ am შეცდომად შეცდომას მეორედ აღარ ჩაიდენთ. Პირიქით, თქვენ სულიერად უკვე ამაღლებულიც ხართ, იცით? Ამაღლებულიც ხართ ამ შეცდომებზე, აი ამ გამოცდებზე, ამ ცხოვრების სულ გაკვეთილებზე. Თქვენ მომავალში სავარაუდოდ გელოდებათ უფრო მეტი მადლი სამყაროდან, მეტი სიხარული, მეტი ბედნიერება. Თქვენ ამას იმსახურებთ. Მოდით ნახოთ მეხუთე. Სად არის თქვენი ხსნა? Რაში მდგომარეობს? Პრინციპში ხსნა მდგომარეობს ისევ საკუთარ თავში. Აი თქვენი სილაღე ჩანს მომავალში. Მომავალში თქვენი სილაღე და სამყაროდან დიდი მადლი, რომელიც აი ბედნიერების სახით მოდის თქვენკენ. Ეს არის ერთადერთი ვარიანტი და ვინც მისმენს და ვიზერას რეზონირდება, აი პირდაპირ არ ვიცი, მთელი ცხოვრება გადაიშალა აქ. Ადამიანი, რომელიც გადის ძალიან ისეთ გზას, რომელსაც გონია, რომ არაფერი არ შეიცვლება, მაგრამ ამ დროს მას შემდეგ, აი რამდენიმე თვეში, ყველაფერი ძალიან სხვანაირად იქნება, ძალიან კარგად იქნება, ხო გესმით? Და ეს ამ ყველაფერს თქვენ ღებულობთ დამსახურებულად. Მადლი გადმოდის სამყაროდან თქვენზე. Მეექვსე, რა ითხოვს სამყარო თქვენგან? Სამყარო თქვენგან ითხოვს ჩაღრმავებას, საკუთარ თავის შეცნობას და მთელი გული და სულით სამყაროს შეყვარებას. Რომ თქვენ იგრძნოთ, რამდენად უყვარხართ სამყაროს, მიუხედავად იმისა, რას თქვენ გაგიკეთებიათ. Და თქვენ უფრო ეყარებით თქვენ სამყაროს, როცა თქვენ აი მთელი გულით შეინანიებთ, მოინანიებთ აი ამ თქვენს შეცდომებს. Არ არის აუცილებელი მოძღვართან მიხვიდეთ და ჩაუკაკლოთ მოძღვარს ეს ყველაფერი. Მთავარია თქვენ თვითონ იგრძნოთ, რომ ეს ნაბიჯები, რას თქვენ გადაგიდგათ, რომ ეს არ არის თქვენი. Რომ ის გაგაკეთებინათ, ანუ რაღაცა აზრებმა, რომელიც ჩაგიჩნდათ, რომელიც შეგიჩნდათ. Ხომ გესმით? Ეს იყო მეექვსე. Მეშვიდე, რა სითხოვთ სამყაროსგან თქვენ? Თქვენ პირადად რა სითხოვთ სამყაროსგან? თქვენ პირადად სამყაროსგან ითხოვთ, აი ძალიან დაღლილი ხართ, მინდა გითხრათ. ძალიან დაღლილი ხართ და ითხოვთ მეტ ენერგიას. Თქვენ რაც გჭირდებათ ახლა, ხო, აი ეს არის უფრო ენერგია. ფიზიკური და სულიერი ენერგია. დაღლილი ხართ. ძალიან დაღლილი ხართ. აი ნახეთ, ძალიან დაღლილი ხართ, ჩემო კარგო. Და აი კარგი იქნება, იცით, სადღაც ცალკე რომ განცალკევდეთ, ან დაისვენოთ, მიუძღვნათ საკუთარ თავს. მიუძღვნათ თუნდაც ერთი კვირა, ორი კვირა. Და დაისვენეთ კარგად. ჩაუღმავდით საკუთარ თავს. Და იფიქრეთ მხოლოდ პოზიტიურზე, მხოლოდ კარგზე, მხოლოდ სიყვარულზე, სიკეთეზე. Და იმაზე იფიქრეთ სამყარო როგორ დგას თქვენს გვერდით, რომ თქვენ მარტო არ ხართ. Და მერვე დაგვრჩა, მერვე რას გირჩევთ ოშო ძენ ტარო? რას გირჩევთ? Ირჩევთ რომ მოიხსნათ ეს ყველანაირი სტრესი, რომ გაუშვათ ეს ყველანაირი სტრესი წარსულში და რომ აინახეთ და რომ დაკავდეთ თქვენი საყვარელი საქმიანობით. ყოველ ჩვენთაგანი სამყაროში რომ მოვევლინებით, სამყარო ჩუქნის რაღაცა ნიჩს, რაღაცა უნარს. Ყველას გვაქვს რაღაცის უნარი, ზოგს ლოგიკის, ზოგს ხატვის, ზოგს კერვის, ზოგს ქსოვის, ზოგს მუსიკის. თქვენს აუცილებლად გექნებათ რაღაცა თქვენი საყვარელი ჰობი, რაღაცა საყვარელი საქმიანობა. მოკიდეთ ხელი იმ საქმიანობას, დაკავდით შემოქმედებით, შემოქმედებითად დაკავდით, შემოქმედებითად. ღმერთმა თავის სახათ შექმნა, ხო? Და ჩვენ ყოველ ჩვენთაგანი არის შემოქმედი. Ce puțlia?
რაღაცა შეგვქმნათ ღირებული. Თქვენ გაქვთ ამისი შნო და აი ამისი უნარი. Აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ოშო ძენტაროს დიაგნოსტიკა თუ რჩევა თუ პროგნოზი, რაც კიდათ ის დაარქვით იმ ადამიანებისთვის, ვინც არ არის კმაყოფილი თავისი განგლილი ცხოვრებით თუ ეხლანდელი ცხოვრებით, და რომ მათ მოელით მშვენიერი მომავალი, და რომ საჭიროა მათგან აი ესეთი შემოქმედებითად დასაქმება, რომ მონახოს ადამიანმა თავისი საკუთარი თავი, თავისი საკუთარი პიროვნება ცხოვრებაში და დაკავდით აი ამ საქმით. აი ეს კიდევ ეს არის მადლი სამყაროდან, რომელიც გადმოდის თქვენზე. Ai mai și mitle hlak, a kedan amo varcio, ramdeni mi arcani, da, e hlave gaciunet, amas, amo vivevti, amas. Da, gide vromeli, ai ese ce i tlepa. Sami arcani. Sami arcani. Da, ara, ikne pes ciobdes. Ai es energia, energia, რაც თქვენ ახლა გაგლიათ და რაც თქვენ გჭირდებათ energia. Ai nahet. Დასკრინეთ ეს სამი არკანი და ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინეთ ჩახრმავება. ჩაუკვირდით თითოეულ არკანს, მის ინფორმაციას და შეიგრძენით თავი აი ამ ინფორმაციის სიღრმეში, რომ თქვენს ირგვლივ ხდება ეს ყველაფერი. ვიზუალიზაციის პრინციპი წარმოიდგინეთ ეს ყველა. ესე იგი წარმოდგენა იგივე ვიზუალიზაცია. რაც უფრო ხშირად გააკეთებთ ამას, მით უფრო მეტი პერსპექტივა გექნებათ, რომ თქვენს თავს მართლა ახდეს აი ესეთი, მართლა გადმოვიდეს თქვენზე აი ესეთი პოზიტივი, ესეთი ბედნიერება. რამდენადაც ჩვენი ფიქრები ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება. Დასკრინეთ აი ეს სამი არკანი და ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინეთ აი ამ ინფორმაციაში, თითოეულ არკანში, ჯერ ამაში, მერე აქ, მერე შემდეგში. ან პირიქით მოახდინეთ თქვენი თავის ვიზუალიზაცია აი ამ ინფორმაციაში. თქვენი თავი წარმოიდგინეთ აი ამ შიგნით, აი ამ არკანების შიგნით. Რომ თქვენს ირგვლივ არის აი ასეთი მშვენიერება, ასეთი სიმშვიდე, ასეთი სიწყნარე. Ai ეს გამოგადგება თქვენი ენერგიების აკრეფისთვის, აი ეს არკანი ენერგიების მომყვანი, როგორც წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი ესეთნაირად ენერგიებში, ენერგიულად გაიხსენეთ თქვენი ყველაზე ენერგიული პერიოდი ცხოვრებაში, როცა ყველაზე ნაყოფიერი იყავით, ყველაზე ენერგიული და ყველაზე კარგად აქტივობაში, ასე ვთქვათ, აი ეს პერიოდი გაიხსენეთ და წარმოიდგინეთ თავი ისევ ისე, რომ თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელიც ადრე იყო აი ასეთი წარმატებული. Და რომ თქვენ ყოველთვის გექნებათ, და რომ თქვენ ყოველთვის გაქვთ შანსი და ყოველთვის გექნებათ, რომ იყოთ ისევ ისეთი აქტიური. შეინახეთ აი ეს სამი არკანი და მოახდინეთ ვიზუალიზაცია. Ხმეთაქნას, რომ იმუშაოს აი ამ პროგრამამ თქვენს მიმართ, თქვენ ცხოვრებაში. ოშო ძენტაროს პროგნოზით თქვენ გელოდებათ მშვენიერი, კარგი, ნათელი, მშვიდი მომავალი. უნდაც გაითვალისწინეთ დამატებით ოშო ძენტაროს რჩევებიც, რომ მიხედოთ თქვენს საფარი, თქვენი საფარელი საქმიანობა გამონახეთ, რაღაც მიაგენით თქვენ საკუთარ საყვარელ საქმიანობას, ამდენდაც ყველას ჩვენთაგანს გვაქვს რაღაცა ჩვენი ნიჭი, განუმეორებელი, ინდივიდუალური და ჩვენი საქმიანობა და ჰობი. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. მინდა დიდი მადლობა გითხრათ, ვინც მომისმინეთ, ვინც მიყურეთ. Minda gisurot bedinereba jamrtelobas madlierebis nishnat gamoxadet videos kvemot da laikebit es madlierebas aris autsilebeli tkventvis tarostvis chemtvis taro samqarostvis rogorc energetikuli gatsvla gamotsvla tken am shvenier informatsiashi kholot da laikeba gebalebat sva araferi es sajaro kashlebis dros rats sheekheba personalura taros kashlas personalura taros kartis
გაშლის მსურველებს შევახსენებ ტელეფონის ნომერს 599577343 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. თქვენ და თქვენგან წამოვა შეკითხვები და მიიღეთ ამ შეკითხვებზე შესაბამის პასუხებს. Ესე იგი, ეს არის პერსონალური გაშლარი ფასიანი და ხშირ შემთხვევაში გრძელდება 1 საათიც კი. Აი, ვიდეოს ბოლოს ისეთ კმაც მინდოდა, ეს არის და დაგლოცავთ, შემოკარგებო, იყავით ჯანმრთელად, ბედნიერად და ღვთისმსახურება ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.